გიბრუნდებით Talk Point-ის მორიგი განსაკუთრებული ეპიზოდით, რადგან დღეს TP საქართველოში, ყოფილ Major-ში, ერთ-ერთ ყველაზე გავრცელებულ პოზიციაზე, კლიენტთან დობისა და უსაფრთხოების ექსპერტის შესახებ ვისაუბრებთ. ეს იგივე კონტენტ მოდერატორის პოზიცია არის და დღეს შევეცდებით მის ყოველდღიურობაზე, მის გამოწვევებზე და ზოგადად შინაარსზე, თუ რას მოიცავს პოზიცია, ამ ყველაფერზე დეტალური ინფორმაცია მოგაწოდოთ. დღეს კი ჩვენი სტუმრები სწორედ ამ პოზიციაზე მყოფი ჩვენი კოლეგები თამარი და ნუკი არიან. სწორედ ისინი მოგვიყვებიან დღეს ამ ყველაფერზე და გაგვაცნობენ უფრო ახლოს საკუთარ პოზიციას. გამარჯობა თამარ, ნუკი. მადლობა რომ გვეწვიეთ პოდკასტში და მონაწილეობა მიიღეთ. დავიწყოთ პირველ რიგში იმის განმარტებით, თუ რას ნიშნავს კონტენტ მოდერატორი და წარმოვიდგინოთ, რომ უხსნით ისეთ ადამიანებს, რომელსაც არასდროს არ გაუგიათ აქამდე კონტენტ მოდერაცია, შემოვიდნენ პირობითად ჩვენ საიტზე და ახლახანს ნახეს ეს ვაკანსია, სადაც წერია კლიენტთა დობის უსაფრთხოების ექსპერტი, იგივე კონტენტ მოდერატორი, რასაც ჩვენ ვეძახით. აუხსნათ მათ ასეთ ადამიანებს, რას ნიშნავს ეს პოზიცია. კონტენტ მოდერატორი არის ადამიანები, რომლებიც ფილტრავენ ვიდეოებს, რომლებიც შესაძლებელია იყოს მიუღებელი კონკრეტული საზოგადოებისთვის, ან ქვეყნისთვის და ამ ვიდეოებს ფილტრავენ. და რა არის, როგორც მივხვდი, ანუ ონლაინ სივრცეს უფრო ხელს უწყობს, რომ მეტად უსაფრთხო გავხადოთ. მთავარი მიზანიც ალბათ ეს არის. და როგორ უწყობს ხელს კონკრეტულად აი ამ ონლაინ საზოგადოების усაფრთხოებას? ცოტა ისეთი ტერმინია, ხო, ანუ სუყე ტერმინი ჩანს, თითქოს რაღაც ძალიან ისეთი დიდი რაღაც არის და ჩვენ ვართ სადარაჯოზე ამ ონლაინ სივრცის და თქვენ რას ფიქრობთ, როგორ უწყობს ამ ყველაფერს ხელს, რატომ არის მნიშვნელოვანი და განსაკუთრებით საზოგადოებისთვის და ახალგაზრდებისთვის რატომ შეიძლება ეს იყოს მნიშვნელოვანი? მნიშვნელოვანი არის იმიტომ, რომ იდება დებენ ადამიანები ვიდეოს, რომლებიც შესაძლებელია იყოს სხვებისთვის, ასე ვთქვათ, არასასიამოვნო საყურებელი. ამიტომ პირველ რიგში მათი ფსიქიკისთვის არის უმჯობესი, რომ ეგ ვიდეოები დაიბლოკოს. ამიტომ ხო ძალიან საჭირო პოზიცია. ამიტომ ამისთვის არის საჭირო, რომ ადამიანების ფსიქიკაზე ვიზრუნოთ. ნუკი, შენ რას ფიქრობ, ხომ არ დაამატებდი რამეს? მეც იგივეს ვიტყვი, იმიტომ რომ არის რაღაც შემზარავი ვიდეოები, მაგალითად, ან ზოგადად კონტენტი, რაც ხო, ანუ მართალია ჩვენზე გადმოდის პირველ რიგში, ჩვენ ფილტრავთ ამ ყველაფერს, მაგრამ აუცილებელია რა. მე თვითონაც მშვიდად ვზივარ ჩემს სივრცეშიც და მშვიდად ვათვალიერებ, იმიტომ რომ ვიცი, რომ აი აღარაფერი ისეთი აღარ ამომივარდება წყნარ საათებში სამუშაოს გარეთ. ანუ რომ ასე ვთქვათ, ვიცით, რომ ჩვენ ნახულობთ ამ ვიდეოებს იმისათვის, რომ შემდეგ ამ საზოგადოებამ, ახალგაზრდებმა, თუნდაც მათ შორის ბავშვებმა, ხო, და შეიძლება ზოგჯერ არასრულწლოვნებამდეც კი მივიდეს რაღაც, ან თუნდაც სრულწლოვანი იყოს, არ აქვს მნიშვნელობა. თუმცა არასრულწლოვნებსაც ვფილტრავთ. ხო, ანუ ცალკე არის ეს ყველაფერი და გასაგებია და ანუ ამ ყველაფერს ვიცავთ მათ, რომ შემდეგ აღარ შეხვდეთ რაიმე ისეთი ვიდეო იქნება, ეს თუ სხვა ტიპის კონტენტი, რაც შეიძლება მათ ფსიქიკაზეც ნეგატიურად იმოქმედოს. როგორ წყვეტთ ხოლმე ასეთ შემთხვევაში, რა ტიპის კონტენტი უნდა დაიბლოკოს და რა ტიპის კონტენტი უნდა დარჩეს და აქ როგორია, ასევე საინტერესო იქნება AI-ის როლიც როგორია, თუ გეხმარებათ წინასწარ გაფილტრვაში, ასე ვთქვათ, ალგორითმი ან AI. კი, პირველ რიგში ეს ჩვენთან მოსული ვიდეოები უკვე გაფილტრულია AI-ის მიერ. შემდეგ გვაქვს პოლისები, ძალიან ბევრი და თუ ვიდეოში, ასე ვთქვათ, ასახული კონტენტი, ან კონკრეტული კადრი არ შეესაბამება ჩვენს წესებს და ეს წესები ირღვევა, შესაბამისად, კონკრეტული წესის დარღვევის დროს ვთაგავთ კონკრეტულ, ასე ვთქვათ, წესს, რის გამოც იბლოკება ეს კონტენტი. თუ დარღვევა არ არის, რა თქმა უნდა, ასე ვთქვათ, ვატარებთ ვიდეოს და ჩვეულებრივ აღარ იშლება. ანუ იმ შემთხვევაში, როცა უკვე ჩვენთან მოდის ვიდეო, შეიძლება ნახვები ქონდეს, თუმცა დაბლოკილი იყოს და ახლა არ იყოს ხელმისაწვდომი. აჰა, გასაგებია. იმიტომ რომ AI ხედავს დარღვევას. და ესეთ შემთხვევაში, მაგალითად, მომხმარებ ვინც ატვირთა იმას, თუ აქვს რაღაც საშუალება, გასაჩივრებები თუ მოგდის, რატომ დაიბლოკა ეს? კი, სხვათა შორის მოგვდის. ჩვენ არა ყოველ შემთხვევაში, ანუ მე რედებენ ხოლმე სხვა ვიდეოებს, რომ აი რატომ იბლოკავთ და რაღაც ჰეშტეგები აქვთ ხოლმე, რომ და ამ შემთხვევაში ალბათ ის პოლიტიკა და წესები იცავს ამ ყველაფერს, ხო, პროტოკოლის მსგავსი რაღაც არსებობს. კი, ხო, ეუბნება კიდეც რატომაც დაიბლოკა ვიდეო. ანუ ვიდეო რო იბლოკება, ანუ აი თუ ოდესმე დაგირეპორტებია რაღაცა TikTok-ზე, ანუ ეგ არის ეგ წესებია რაც ჩვენ გვაქვს ცალკე კიდე, ოღონდ ეგ ცოტა ნაკლებ შემცირებულია რა თქმა უნდა სახელებით. მაგრამ ჩვენ ბევრად მეტი გვაქვს. იმიტომ რომ ჩაიშლება მერე დაბლა ეგენი, მაგრამ ანუ ეუბნება რატომაც დაიბლოკა, კონკრეტულ ეხა წამზე წუთს არ ეუბნება როდის მოხდა, მაგრამ ხო იცით ეხლა თვითონ გადაიყო ეგ კონტენტი და ხო იცით რა ვიცი რაც დატო და რატო აქვთ ხოლმე პრეტენზიები, არ ვიცი. კი, მეც მომსვლია ხოლმე ეგეთი. დამბლოკვია ვიდეო. მე არა. კარგი, მაშინ გასაგებია დაახლოებით, მე მგონი მაყურებლისთვისაც გასაგები იქნება დაახლოებით რას მოიცავს ეს პოზიცია. და დაუშვათ ახლა იწყებს, ან რა ვიცი, ხო, უნდა ფიქრობს ადამიანი ამ პოზიციაზე მუშაობის დაწყებას. რა უნარები სჭირდება, აი თქვენნაირ სპეციალისტს ამ პოზიციაზე, ისეთი უნარი, რაც შეიძლება სხვაგან მით უმეტეს ვაკანსიის აღწერილობაში მოთხოვნად არ ეწეროს რა. რას თუ გამოარჩიევდით ესე რამე უნარს, რაც ან აქ მუშაობისას გამოიმუშავეთ შეიძლება და მანამდე არ გქონიეთ, არც გიფიქრიათ, რომ ეგ საერთოდ უნარი დაგჭირდებოდათ რამეში. რა არის ეგეთი? რა გახსნდება? გამომუშავებული არა, მე მქონდა ეს თავიდანვე, რომ აი რაც აღწერეთ, მაქედან გამომდინარე ცოტა მზად უნდა იყო რა, ყველაფრის სანახავად უნდა გქონდეს მზაობა. მდგრადობა უნდა გქონდეს. სტრესმედეგობა. ხო, სტრესმედეგობა. ემოციური სიმტკიცე. ხო, ემოციური სიმტკიცე. გასაგებია, კი, როგორც ჩანს, ხო, საკმაოდ ემოციურად და სხვა ჯგუფური მუშაობა, ასე გუნდური მუშაობაც, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში გვჭირდება ეგ. და ერთმანეთს გუნდური მუშაობა ამ ხრივ როგორც მივხვდი ინდივიდუალურად მუშაობთ, მაგრამ არის ხოლმე ხა მომენტი, როცა ვთქვათ რაღაც ისეთი ვიდეოა, რომ ანუ შემზარავია და ანუ ის ადამიანი რომელსაც მოვიდა ეს ვიდეო, ნუ ის რა თქმა უნდა სტრესშია, ხო? იმისთვის შემზარავია მაინც. და ანუ არის ხოლმე რომ ანუ ვეხმარებით, რომ რაღაც ერთად გავდივართ გარეთ, რომ აი დაუშვიდეს და რაღაც. ამიტომ ეგეც საჭიროა, ხო? პირველ რიგში არის ის, რომ დახმარების თხოვნის არ უნდა გაკიტყდეს. ასე, ხო, მით უმეტეს გუნდის წევრთან ან მენეჯერთანაც ალბათ, ხო? როგორც რამდენ ადამიანი ჯგუფები მუშაობთ ხოლმე, ან ჯგუფები? ჩვენ რამდენი ვართ? როგორ იყოფა? მე მგონი ჩვენთან 10 ვართ. არა, ეხლა 9 ვართ. და ზოგადად ძალიან ბევრი ადამიანი მუშაობს ამ პროექტზე, ხო? ჩვენ პროექტზე 10 ვართ, თუმცა სხვა პროექტებიც არსებობს, რომლებიც ასევე ვიდეოებს ფილტრავენ, ისინი ბევრნი არიან. და ზოგადად ამ ბიზნესში, ამ ბიზნესში რამდენიმე ასეული ალბათ, არა? ხო, ნუ ბევრნი ვართ. მე მგონი. ბევრნი ვართ და ყველას, ანუ ყველას ჩვენნაირი ხო, ყველას სხვადასხვა ვალდებულება აქვს რა. სხვადასხვა კატეგორიები არსებობს. კატეგორიებად იყოფა, მაგალითად, ზოგი არის რომ მხოლოდ შემზარავ ვიდეოებს უყურებენ, ზოგი არის რომ მხოლოდ ესე ვთქვათ, ცოტა მსუბუქად გამოდიან. მსუბუქად გამოდიან, კი. ზოგი მხოლოდ თვითკვლევების ვიდეოებს და რაღაც ეკეთებს უყურებს და ჩვენ ყველაფერს უყურებთ. ანუ იქით ზოგი მძიმე არტილერია ცალკე აქვს ვიდეო. კარგი, და თუ არსებობს რაიმე რთული და მარტივი кейსები შემთხვევები და რა აქცევს ასეთ შემთხვევას, ანუ აი თქვენ თუ ეს მაგალითად მარტივად რაღაც წამებში მიიღოთ გადაწყვეტილება, რომ დასაბლოკია ან რაღაც განხილვები დაგჭირდეთ, რეალურად არის თუ არა საჭირო, რომ ეს ვიდეო გაიფილტროს ან დაიმბლოკოს. ანუ თუ ვიცი წესი, თავიდან ბოლომდე თუ ვიცი ძალიან კარგად, მაშინ ძალიან მემარტივება ამ საქმის кейსის გაკეთება, მაგრამ არა, რატო? აი, მაგალითად აი პატარა ბავშვებზე რა, ანუ ვიდეოდან ხო ვერ ხვდები იმ ადამიანის, ესე ვთქვათ, ასაკს. და ეგეც ის არის ხოლმე, აი აზრთა სხვადასხვაობას იწვევს რა, ამიტომ მარტივი кейსი რო აი ეს უიჭველი ესე არის ხოლმე, აი რავი რა ვთქვა, აი სლარები. აი როგორ აი ადამიანს შევარწყობას აყენებენ ყველაზე, ბულინგი არის ყველაზე მარტივი, ეს ვთქვათ кейსი. კი ბატონო. გასაგებია დაახლოებით. ლანძღვა და ასე შემდეგ. ძალადობრივი საუბრები და რაც ხო, გასაგებია. ინტერნეტ სივრცისთვის უცხო არ არის. სამწუხაროდ. ორივე ერთი და იგივე რამეს აკეთებთ, როგორც მითხარით, როგორც მივხვდი, ერთ გუნდში ხართ და აი ეს ერთად ყოფნა როგორ გეხმარებათ ერთმანეთისგან თუ სწავლობთ რაღაცეებს. რო გადახედა გვერდი გვერდს ხედხართ ოფისში? კი, ხანდახან ვზივარ. და ესე გვერდით თუ გადახედავთ ხოლმე არის რაღაც უსიტყვოდ შეგიძლიათ მიხვდეთ ერთმანეთზე, ან რა სჭირდება, ან შიდა ისინი გვაქვს ხოლმე ხუმრობები. შიდა ხუმრობები გვაქვს ხოლმე და მარტო ჩვენ გვესმის, ანუ ჩვენ კაკანებთ. შორიდანაც ვახვედრებთ, ანუ არ არის პრობლემა, სადაც გვინდა იქ დაგვსვი, მაინც მივახვედრებთ ყველა ვარიანტში. თქვენი აზრით, რომელი უფრო დიდხანს გაძლებდით ამ 24 საათიან მოდერაციის მარათონში? რო დასხდეთ კომპიუტერთან 24 საათის განმავლობაში. და რატო ხო? საინტერესო რატო? რა ვიცი, აი ნუ კი თავის იმედი არ პირდაპირ შენ აგირჩია. თან ნაკლებად მე მახასიათებს ხოლმე უფრო აი მოდერაციის პროცესში გამომაქვს მაგალითად რამე ისეც უნახავ, ემოციებით გამოვხატავ ხოლმე რა და ვხვდები რომ ანუ აი ისე რაღაცა ლიმიტი მაქვს მოკლედ და ვხვდები რომ ის 8 საათიანი არის საკმარისი ხო, რასაც ვაკეთებ, მაგრამ შენ არ გაქვს ხოლმე ეგეთი, მაგრამ შენ ძალიან წყნარად და ისე უფრო ცივი გონებით უდგები ხოლმე და კი მე მეძახის უფრო მეტი რომ რაღაც ვიდეო რომ მოდი რა მე უკვე ვიცი რომ ასე მიყურებ ხოლმე ესე. ეგეთი რაღაცაები შესაძლებელია რომ მოვიდეს ან ნახოს და რაღაც ისე ან დაგიხმაროს სიტყვაზე გადაწყვეტაში. იმიტომ რომ ჩვენ ან როგორც ცალ-ცალკე გვაქვს აი რაღაც ვიდეოებს როცა ვუყურებთ, ეს ვიდეო გროვდება რამდენს ვუყურებთ რა. და აქედან რასაც ბლოკავ, უნდა იყოს სწორად დაბლოკილი. და ამისთვის საჭიროა რომ თუ მაგალითად ისეთი ვიდეოა რომ ვერ ვხვდებით რომ უნდა დავთაგოთ და ვერ ვხვდებით რა დარღვევა, მე დარღვევას ვხედავთ, მაგრამ ან რა წესი შეესაბამება ამ ყველაფერს, რა თქმა უნდა, იქ ყველა ვერთვებით და იმიტომ რომ ჩვენი თიმის შედეგებისთვის არის ეგ კარგი. ანუ ერთი რომ უკვე მასში არ იყოს, თქვათ, აი თარგითი ვერ დადოს რა, ანუ ყველა ვიდეო არ ქონდეს სწორად გაფილტრული. მაგ შემთხვევაში უკვე თიმიც ვარდება, ასე ვთქვათ, თვიური იმიდან შედეგებიდან რა. ამიტომ საჭიროა რომ ყველა დავეხმაროთ კი. ყველა ერთისათვის, ერთი ყველასათვის. კი, მუშკეტერები ვართ თორე. ინტერნეტ სივრცის მუშკეტერები. 9 მუშკეტერი. ძალიან ხო, რაღაც ისეთი განცდა შეიძლება დარჩეს მაყურებელსაც და მეც მრჩება, რომ ეხა არაფერი ის არ არის, ანუ მარტივი მისახვედრია, რომ ემოციურად შეიძლება რთული სამუშაო იყოს და რაღაც მხრივ სტრესულიც. თავად კომპანია ტეპე თუ სთავაზობს ამ მხრივ თქვენს ბიზნესზე მომუშავე ადამიანებს, ან ზოგადად რა ვიცი თანამშრომლებს, ეს რაც ან მენტალურ ჯანმრთელობისთვის მხარდაჭერას, განტვირთვის საშუალებებს, რა ვიცი, თუნდაც ფსიქოლოგიურ განტვირთვას, ამას თუ სთავაზობს და პლუს კომპანიის იქით თქვენ როგორ ახერხებთ ამას, სამსახურისგან დაცლას და ემოციურად განტვირთვას. ორივეზე რო ვისაუბროთ. კი. დავიწყებ, კომპანია რას გვთავაზობს, რაც მე ძალიან მომწონს და ორივე ვიყენებთ იდეაში, ძალიან კარგად და ძალიან გვეხმარება. ფსიქოლოგების მომსახურებას გვთავაზობს 24/7-ზე. მისაწვდომები არიან და ანუ გარდა იმისა, რომ ჩვენ გვყავს ფსიქოლოგები, კიდევ როგორც ვიცი, რამოდენიმე ცენტრიც გვაქვს, რომელთანაც შეგვიძლია ანუ თანამშრომლობენ და შეგვიძლია ხო ანუ აქ რა ფასდაკლება გვაქვს თუ იქაც პირდაპირ შეგვიძლია ურიგოდ შესვლა. კარგი ცენტრები არის და ხო ესეც აღსანიშნავია. მაგალითად ხო გვაქვს ხოლმე იცის დღეები. კი, აი ხო ადელი ემის ფილმი. ხო აქტივობებს აწყობენ ხშირად. გასვლით აქტივობებს, რაშიც ძალიან ხშირად მონაწილეობ ასევე. თუ არ ვმუშაობთ. საყვარელი აქტივობა? პადელი. პადელია შენი? კი, ჩემი პადელი. ჩვენ სამწუხაროდ იშვიათად სეზონურობიდან გამომდინარე ცოტა იშვიათად გვიწევს ხოლმე. ჩემი იყო აი კერამიკა და ხელნაკეთ რაღაცეებს რაც შეეხებოდა. ნაკლები აქტივობა, მაგრამ აი მეტი კრეატივი რაღაცა ეგეთი აქტივობა ძალიან. შენ acting კლასები ძალიან მოგწონს. Acting კლასები დაგვიმატეს ახლა და დავიწყე კი. ვაუ, რა მაგარია. და მენტორი მოდის ან რა ვიცი, ვინც გასწავლით სპეციალურად, ხო, პროფესიონალურად. კი, სპექტაკლს როდის უნდა ველოდეთ? კი, აი არ ვიცი. ხო დადგით რა. ან რაიმეს, არ ვიცი. რაღაც მინი სერიალს, ან დოკუმენტურს. მე მაგალითად ხო ფსიქოლოგს ვიყენებ, პადელზე, ნუ თუ ძალიან დაღლილი არ ვარ ხოლმე მივდივარ, ან თუ არ წვიმს და. ჩვენ ჩემპიონატზე იყავი პადელის ტურნირზე ჩავატარეთ. სამწუხაროდ არ ვიყავი. იმიტომ რომ გადაღებული ვიყავი, მომენტი დამესარა. ან შეიძლება გადაღებები გქონდა და ხო, აი, ხო. ამ ფილმის პრემიერა დაერქვა. და ხო, ჩვენ თვითონ რასაც უმკლავდებით, ამ ჯერ ხო ფსიქოლოგი მაგალითად ჩემთვის და ლუკისთვის და ბევრი იყენებს ხოთა შორის მაგას, რაც ძალიან გვეხმარება. და არა მხოლოდ სამსახურეობრივ რაღაცა შეგიძლია ლაპარაკო, ანუ ზოგადად ლაპარაკობ რა გაწუხებს. და ასევე ხო, ანუ მე ძალიან მომწონს ისინი ხატვის ისინი რო გვაქვს არა კლასები არა რაღაცა ხო აი ხატვასთან ასოცირდება. მანდალას ხო არ ამბობ, ის გაფერადები. არა. ანუ ეხი ფსიქოლოგიურ ანალიზს გიტარებენ ნახატის მიხედვით და ეს ხო აი ეგეთი რაღაცები ძალიან მომწონს. ჭადის სახელი რომ დაგავიწყდება მახსოვს და. მე ხო პადელი ვთქვი, აი ძალიან გამიხარდება რომ თუ ციგურაობას შვილდოსნობა შვილდოსნობა სხვათა შორის ერთხელ გქონდა. ერთხელ გქონდა, იყავი? კი, ვაიმე კი, შენც იყავი, მე მგონი. არა, ფოტოებს ხო იღებდი. ხო, რასად როდის გქონდა კიდე ძალიან რო ვისიამოვნე ისეთი. სურათების გადაღება ვერ მოახერხეთ ლუკისთან რასად როდისზე და გულში აქვს ჩარჩენილი. ნაწყენი ხარ. და აქ მოწვევით დავაკომპენსირებთ. ხო, კი. კარგი, ესე იგი აქტიურად ხართ ჩართულები. კი, და ჩვენ კიდევ რას ისურვებდით? დამატებას. დამატება. რა იდეები თუ გაქვთ აქტივობების და ხო რა გიხარდებოდათ. მაქვს თუ შეიძლება რომ ვთქვა. კი, რა თქმა უნდა. აი, ძალიან დიდი სიამოვნებით დავამატებდი კულინარიულ კლასებს, თუ შეიძლება ეს უაქტივობაში გადის და ვფიქრობდი, რომ პირველადი დახმარების კურსები იქნებოდა იდეალური. მე ვციგურობასაც დავამატებდი. დიდი ალბათობით გვისმენს ჩვენი უსაფრთხოების მენეჯერი და ვისაც ეგ ყველაფერი ეხება და სხვათა შორის იყო ხომ ერთხელ გქონდა ეს პირველად დახმარების, ოღონდ ჩვილებისთვის როგორ უნდა დავეხმარო. მიხვდებოდი ალბათ ამ მშობლებს. მე მჭირდებოდი რომ მე პირველად რო დამემართა ეპილეფსიური შეტევა, ყველა გამო. არ ვიცოდით რა უნდა გვექნა და ამიტომ შეიქმნა რა ბევრჯერ ისეთი გარემოება, რომ აი საჭირო იყო რომ ვიცოდეთ რა როდის როგორ ვის დავეხმაროთ და კი, სხვათა შორის რა მე მგონი რამდენიმეჯერ ჩატარებულა, მაგრამ მან პრობლემა ის არის ხოლმე, რომ მე ბევრი არ ესწრება რა და სამი არა, აუცილებელი უნდა იყოს ჩემი აზრით. მაგრამ ხო PC უფრო PC არის, PC-ს და მაგერს გულისხმობ. ხო, PC არის, ელემენტარული რაღაცა, აი მაგალითად ჩემ შემთხვევაში ეპილეფსიური შეტევის დროს, ანუ რაღაც ადამიანმა არ იციან რა უნდა გააკეთო, მაგალითად დაუზიანდი მაგალითად იმიტომ რომ აი ენა არ გადაყლაპოს და რაღაცა ხო, არ იცოდნენ რა, ეხლა მაგათ კი არ ვაბრალებ, არ იცოდნენ. თუმცა როცა ესე ვთქვათ, ის არის გაქვს აი ამ ხელ კომპანია და როცა ამდენი ადამიანი მუშაობს, აღმოჩნდება ვიღაცა ვისაც რაღაცა აწუხებს, ხო? უნდა ვიცოდეთ ყველამ, ანუ მეც უნდა ვიცოდე იმ ადამიანს როგორ უნდა უშვალო და როგორ მიშვალოს. ძალიან საჭირო რაღაც არის და და დრილები გვაქვს ხოლმე. მე მედია გაითვალისწინებ და ხო, ანუ დარწმუნებული ვარ ეხლა მაგაზე ფიქრობს ის ყველა ის ადამიანი და ცდელობებიც ქონიათ. და რამდენიმეჯერ კი მახსოვს რომ იყო შეიძლება ადრე უბრალოდ და არა, ჩემი აზრით უბრალოდ აუცილებელი უნდა იყოს რა პერიოდულად მგონი რომ საჭიროა ტარდებოდეს. კულინარიული იდეალურია კულინარიული მასტერკლასი. მე ვთქვი რომ ციგურებიც ძალიან ძვირი. ხო. ციგურაობაც თუ შეიძლება. მაგრამ ერთად-ერთხელ გქონდა კულინარიული მასტერკლასი და არა ორჯერ გქონდა ბოდიში. აი ლუკი ნუ ჩაატარებს კულინარიულ მასტერკლასებს. ესეც ასევე ჩვენი ჩართულობის სპეციალისტიც გვისმენს და დარწმუნებული ვარ. ტირამისუს გააკეთებს. გაითვალისწინებს ამ რჩევას. ტირამისუ აღარ გვასწავლოთ, ვიცით. ხო, შენ ასწავლე ხო? მაშინ იყო ხინკლები ხინკლის მოხვევა ისწავლეს და ხინკლები გააკეთეს და მე ერთადაც ისიამონეს საღამოთ. გასაგებია ყველაფერი. თქვენი დამოკიდებულება თუ შეცვალა სამუშაომ? ვაიმე კი. ინტერნეტის მიმართ, სოცმედიის მიმართ, არ ვიცი რა, ზოგადად. არა მხოლოდ სოცმედიის. ზოგადად ლეპტოპის, ტელეფონის დანახვა რამდენად. მეგონი ადამიანებს დანახვა აღარ სიამოვნებს. ოღონდ მართლა, აი, რაც აქ დავიწყე მუშაობა, ანუ უბრალოდ ხანდახან ვფიქრობ ხოლმე, რომ ადამიანები ნორმალურები არ არიან. ზოგი ოღონდ ან მართლა. ალბათ ის დავაკონკრეტოთ ვიდეოების. ყველა არა ვიდეოებს რო იღებენ, ანუ ხანდახან მგონია, რომ გონიათ, რომ არავინ არ უყურებს ამას და მაგიტო იღებენ ამ ყველაფერს. თორე ანუ აი მაგალითად არის ხოლმე, რომ აი ვიდეოს რო უყურებ, სკროლავ ჩემთვის, ანუ არაფერი არ მივალება, სახლში ვზივარ, ვისვენებ. აი უცებ წესების სახელები ამომდის თავში, რომ აი ვიდეოს რო ვუყურებ, აი რას დავთაგავდი აქ? რომ დამებლოკა. ეგეთი მსგავსი ისიც მქონდა. კი. ბოლოსკენ მოტოვებული და შენც ეგრე ხარ? ნუ კი. მე არა, ძალიან კომფორტულად და მშვიდად სკროლავ ხოლმე, მაგრამ აი თუ მხდება რამე ისეთი, ვფიქრობ, რომ რა გავაკეთეთ არასწორად, რატომ არის ეს ვიდეო აქ? ხო, ეგ მომენტი მაქვს. და ალბათ მაგ მხრივ, როგორც თქვენ, როგორც ასევე მომხმარებლები ონლაინ სივრცის შენ ვარეპორტებ ხოლმე ეხა TikTok-ზე. ხო, მე თუ მენდას ალბათ უფრო განსხვავებულად გრძნობთ ხო ამ პასუხისმგებლობას რაღაცნაირად. არა, განსხვავებულად არ ვგრძნობ, უბრალოდ როცა ვხვდები, რომ აი მე რადგან თუ არ მესიამოვნა, მე ამას ყურებ, აი ვიღაცა უფრო მოწყვლად მადმა ადამიანმა რო ნახოს ეს ვიდეო, მის უფრო ის იქნება, ანუ ზემოქმედებას გამოიწვევს, ამიტომ უფრო პასუხისმგებლობა გამიზარდა იმ მხრივ, რომ დავარეპორტო, აქამდე არ ვარეპორტებდი ხოლმე. დავარეპორტო და მე პირადად იმაშიც მეხმარება, რომ იგივე არ გავიმეორე. აი ტიქტოკერი ვიყო და ამიტომ ვიცი რას უნდა მოვერიდო და რა აღარ უნდა გავაკეთო, რომ არც დავიბლოკო. შემთხვევაში დამებლოკება, ანუ ამ შემთხვევაში არა. ხო. გასაგებია. და ამ მხრივ, არ ვიცი, თუ გრძნობთ რა, ანუ იმის კითხვა მინდოდა, რომ თუ გრძნობთ რეალურად თქვენი სამუშაო აქ რამხელა გავლენას ახდენს, ან პოტენციურად შეიძლება მოახდინოს საზოგადოებაზე რა, ანუ ამას თუ გრძნობთ, ის შეგრძნება თუ გაქვთ, რომ აი ღირებულ საქმეს აკეთებთ რა, საზოგადოებისთვის, თუნდაც თქვენი მეგობრებისთვის, ან მომავალი თაობისთვის და ასე შემდეგ. აუცილებელია და ეგ ვიღაცამ უნდა აკეთოს და ეგ ვიღაცა თუ ჩვენ ვიქნებით, ეგეც არა უშავს. ავიტანთ. ჩვენ ხო, აჰა. სამაყო ამბავი არის, მე თუ მკითხავთ, მით უმეტეს ეგ შეგრძნება თუ გაქვთ, ჩემი აზრით ძალიან ბევრს ნიშნავს. რას ურჩევდით ადამიანს, რომელიც აპირებს ამ პოზიციაზე, უნდა ჩვენთან დასაქმება, თუნდაც ამ პოზიციაზე, იმიტომ რომ ხშირად კონკრეტულად ეს პოზიცია უნდა ხოლმე ხალხს და ამ ბიზნესში მუშაობა, რომ არ ვიცი რატომ, მაგრამ უნდათ ხოლმე, რომ აი მაგალითად ეხა კლიენტთა მხარდაჭერის სპეციალისტს ხშირად ამ პოზიციას ამჯობინებს ხოლმე ხალხი და მომართვიანობა უფრო მაღალი გვაქვს ხოლმე და შეიძლება დღეს რო გვისმინა ვიღაცას, ვინც მოგვისმინა, შეიძლება შეეშინდეს ან იფიქროს, რომ აი მართლა ნამდვილად მინდა აქ ეს რთული საქმე ყოფილა, მით უმეტეს ემოციურად და ასე შემდეგ. ხო და ასეთ ადამიანს რას ურჩევდით, ანუ უნდა ეშინოდეს მართლა. არა, საშიში არ არის არაფერი. რჩევებს მისცემდით ამ საშიში არ არის, იმიტომ რომ ანუ მარტო არ ხარ რა მაგ მომენტში, ანუ ყველანაირი საშუალება გაქვს იმის და რესურსი გაქვს იმისთვის, რომ თუნდაც ის ერთხელ ნანახი ცუდი ვიდეო, ანუ ვთქვათ, გააქარწყლო რა, პირველ რიგში ადამიანებით, ანუ ვინც მუშაობენ, მე კი მაგალითად, რა ვიცი, ერთ წელია, 10 წელი და ნახევარია მეგობრები ვართ და სამსახურში გავიცანით ერთმანეთი. ანუ ბევრად მეტი მეგობარი შევიძინე და ბევრად ანუ ბევრად უფრო მნიშვნელოვანია ეგ ჩემთვის, ვიდრე თქვა ვიდეოების ყურება რა. ანუ რას ვამბობ, რომ ის ვიდეოს რაღაც ერთხელ ვუყურებ და აი დავიძაბები და ცუდად შეიძლება გამხადოს. მე რო ხვდები რომ მარტო არ ვარ და ესენი ჩემთან მოდიან და მეუბნებიან რომ წამოგარეთ გავიდეთ თუ მინდა გავისეიროთ რაღაცა, მე რო ხვდები რომ ხო, ანუ ეს საჭიროა რომ აკეთო და თუ მზად ხარ იმისთვის რომ ეს აკეთო, მაშინ მზად ხარ იმისთვის რომ აქ იმუშაო რა. თუ პასუხისმგებლობა გესმის. ხო, ანუ ბალანსი არის. გააზრებულად მოდიოდე. ამ ნუ კი შენ რას ურჩევდი? იგივე ეს რაც თქვი ამ წამს ზუსტად რომ გააზრებული უნდა გქონდეს და ნუ ეხლა თუ ძალიან არ შეგიძლია მაშინ ვერავის ვერ ვურჩევ რომ მოდი აუცილებლად კარგია და ის დააბალანსებს ის ნაწილი, მაგრამ შესაძლებელია ოდნავ მაინც თუ გაქვს ამტანიანობა მერე ხო კარგია. ამ შემთხვევაში სტრეს მედეგობა და სტრესულ პირობებში მუშაობა ნამდვილად გამოსადეგია ეს. პირობები არ ვიცი რამდენად არის სტრესული, მაგრამ ხო სტრესული. თვითონ სამუშაო არც ვერ დავარქვევდი მაგას რაც. ყველა სამუშაო რაღაც თავის გაგებით მაინც სტრესული არის ხო. თუნდაც ბევრი საქმე რო აქვს ეგ სტრესულია. ძალიან კარგი გადასარევი და მოდი სანამ დავამთავრებდეთ ჩვენს ეპიზოდს, მანამდე პატარა მინი თამაშიც გავითამაშოთ, ასე ვთქვათ, პატარა რაღაც მოგიმზადეთ, არაფერი განსაკუთრებული, ცნობილი თამაში, მაგრამ ვეცადე რომ ჩვენი პოზიციისთვისაც მოგვირგო. თითები დამჭირდება თქვენი და ალბათ უკვე მიხვდებოდით რა თამაშსაც ვეხებით. ათივე იყოს და ვნახოთ რამდენი დაგვრჩება ბოლოს უკვე. კარგი, მზად ვართ? დავიწყოთ. ესე იგი, shift-ის, იგივე სმენის დროს მე არასდროს დამილევია წყალზე მეტი ყავა. დამილები, აბა ჩავწიო, ხო? ხო, თუ დაგილე, თუ დაგილე, თუ გაგიკეთებ. წავაგებ ეს. შენ მარათონზეც მარათონ. წყალს საერთოდ ვერ სულ ხოლმე ყავა, ეგრევე ყავა, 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 ყავა. რას ამბობ, ეგ არ შეიძლება კაც. ან Red Bull-ი, ან რაღაც. მე არასდროს დამიჭერია შემთხვევით ან ძალიან სწრაფად ვიდეოს დადასტურებაზე და გადავსულვარ შემდეგ ვიდეოზე. ისე რომ საბოლოო ვერდიქტი, საბოლოო ვერდიქტის გარეშე რა. თუ ასეთი რამე ტექნიკურად შესაძლებელია და ხდება. მე არასდროს შემიმჩნევია, რომ სოცმედია პოსტებს გაუცნობიერებლად ვაანალიზებდი და მოდერაციას უკეთებდი. მე არასდროს ეს არ შეიძლება თავიდან. მე არასდროს მიფიქრია სცენის მოდერაციაზე ფილმის ყურების დროს. მიფიქრია. ანუ კი. მე არასდროს მიტირია სმენის დროს. ახლა მოვდივარ ნამდვილად. ლიტერალი მე ყოველდღე. ვაი, ვაი. ხუთი უკვე ჩაწიე, მორჩა? შენთან რამდენია რა სიტუაცია აქვს? სამი. ლიდერობ ესე იგი. მე არასდროს მომდომებია სოციალური ქსელების წაშლა. ტელეფონიდან ანუ. მე არასდროს მიფიქრია შიფტის დროს ადგომა და სახლში წასვლა. აუ. რამდენჯერაც კი. კი. წავსვლა კიდე. მე არასდროს მიცინია შეხვედრილ ვიდეოებზე, ანუ რაც მინახა სიმღერაზე. აუ, რამდენზე ჩვენ ვიცინით. ანუ ესეთებიც არის, ხო? ცოტა რომ დავმშვიდდე და მეც დამაყურებლებით. განსაკუთრებით ბავშვები იღებენ ძალიან საცილო ვიდეოებს. ერთმანეთის კისკისიც გესმით ხოლმე. აუ, ანუ კისკისი აღარ ქვია, მთელ ფლორზე ისმის ხოლმე ჩვენი ხო? და მარტო ჩვენი არა. მარტო ჩვენი არა. მარტო ჩვენი არა. მაგრამ ამ თემაში მგონია რომ ყველაზე კარგად ერთმანეთს ჩვენ ყვებით, აი. ხო. მე არ ჩვენებთ ხოლმე ამ ვიდეოებს. უნდა. ამ მაგის საშუალებაც გაქვს. მოდი, გეხვეწები, ნახე რა გადახო. მაგის საშუალებას თუ აქვთ გადასარავი და ბოლო. რამდენი დაგვრჩა? არა, აშკარად უკვე აუთსაიდერი. აშკარა ლიდერი ყავს, ბოდიში აუთსაიდერი არა. და მე არასდროს დამიძინია შიფტის დროს. ნუ. კი. სად მოხდა ეს? როგორ გამგვიმარტოთ ეს? როგორ მოხდა? ანუ უშუალოდ კომპიუტერთან, სამუშაო მაგიდასთან თუ ამას. რა სიტუაციაში მოხდა ეს? ყველა სიტუაციაში. იცი რა. აი გეიმ რუმში დამიძინია, როცა ხო, აი მე გეიმ რუმში ვერ ვიძინებ, ამიტომ ანუ აი მაგიდასთან საფეხურში ვისწავლე, როგორ უნდა მეძინოს ყველგან, ანუ დამდგარს, მჯდომარეს, რა ვიცი, ბეტონზე, კედელზე, რა ვიცი. ცივი სიბრალია, ფანჯებს რომ არ მიღებ ხოლმე. აი ხო, მე და კი ამას ვერ ვთახდები, იმიტომ რომ მე ფანჯებს კი არ ვაღებთ. ანუ მე არ მიყვარს შალუზებს ვერ, ანუ ვერ ვაღებ, იმიტომ რომ არ შემიძლია. და ამაზე ვჩხუბობთ ხოლმე. სიბნელის მოყვარული. ხო. ეს მოდელია. გადასარევი. მე მგონი ასე თუ ისე გავაცანით ჩვენს მაყურებელს ამ პოზიციის შესახებ თავისი დადებითებით, თავისი რეალური მხარით ეს ყველაფერი და ამიერიდან რეალურ სურათს დაინახავენ და ეცოდინებათ კონკრეტულად რას გულისხმობს ეს პოზიცია, რაზე მოდიან სამუშაოდ, რა იქნება გამოწვევები, რისთვის უნდა იყვნენ მზად. და ასე თუ ისე ვიმედოვნებ, რომ ჩვენი კომპანიის შესახებაც, TP საქართველოს ყოფილი მეიჯერის შესახებაც უფრო მეტი ინფორმაცია მიიღეთ და უფრო მარტივად შეძლებთ მომავალში მიიღოთ გადაწყვეტილება, რომ გახდეთ ჩვენი გუნდის წევრი. მადლობა კიდევ ერთხელ თამარ ნუკი, თქვენ სტუმრობისთვის და უხსურებ ყველას უსაფრთხო ონლაინ სივრცეს თქვენი დახმარებით და თქვენი, ასე ვთქვათ, დაცვით. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო იყო სხვათა შორის. მადლობა. დავემშვიდობებით მაყურებელს, ნახვამდის და შევხვდებით შემდეგ ეპიზოდში.